დღეს 30 ნოემბერია, ოშაბათი, თქვენ უყურებთ თავისუფალ სივრცეს, მე ჟურნალისტი ვახო ხუზმიაშვილი ვარ საღამოშვიდობისა. ვითარება აჭარისა მთავრობის სახლთან. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი ბათუმში მიმდინარე პროცესებს უპასუხისმგებლოს უწოდებს. შეათავსები როგორც უპასუხისმგებლობას, იმიტომ რომ დღეს ჩვენ სუფელა პოლიტიკური პროცესიც უნდა ემორჩილებოდეს პანდემიის მართვას. დღეს თავისუფალ სივრცეში საპროტესტო აქცია ბათუმში და შეფასებები პირდაპირ ეთერში. იგი დასრულდა ზურაბ ჯაფარიძის ცხოვრება ფიტნეს კლუბში. მოითხოვე რაჭირო სწრაფად ახსნა ლუკი და შემიშვან ჩვენ საცხოვრებელ ბინაში. დღეს ზურაბ ჯაფარიძე ფიტნეს კლუბზე და იმაზე, რა შემთხვევაში შეიძლება შევიდეს საქართველოს პარლამენტში. ერთმანეთს ხვდებით საღამოს 9-ზე თავისუფალ სივრცეში. ვიდრე პოლიტიკურ საკითხებზე ვისაუბრებთ, ლევან რატიანი, პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. მასთან დავიწყებთ საუბარს. საღამომშვიდობისა, ბატონო ლევან, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე ვისაუბრეთ რა მდგომარეობაა თქვენს კლინიკაში, პირველ რიგში რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, როგორი არის ლეგენდარული ქართული მსახიობის ბატონი კახი კავსაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა. საღამომშვიდობისა, ბატონო ვახო, მივესალმები თქვენ მსმენელს. ფიდობიან საღამოს და ხვალინდელ დღეს უსურვებს. რაც შეეხება ბატონი კახის მდგომარეობა, ბატონი კახი შემოვიდა რამოდენიმე დღის წინ ჩვენ კლინიკაში, კლინიკურად სახეზე იყო ჰემორაგიული შოკი, დადასტურებული COVID ინფექცია. ჰემორაგიული შოკი გამოიწვია, ინტესტინალური სისხლდენა იყო სახეზე. ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ მისი მდგომარეობა შედარებით სტაბილურია. წნევის მარკერები, ეგრეთ წოდებული გემოდინამიკური პარამეტრები, დადებითი დინამიკა, ასევე დადებითი დინამიკა გამოიხატება. სუნთქვის პარამეტრებიც ვიმედოვნებ, რომ ჩატარებული მკურნალობის შედეგად, რაც მას ჩაუტარდა და რაც მომავალში შესაძლებელია ჩაუტარდეს, მისი მდგომარეობა გაუმჯობესდება და ძალიან დიდი სურვილია მთელი მედპერსონალი და პირადი ჩემი, რომ ბატონი კახი გაეწეროს კლინიკიდან გამოჯამთელებული მდგომარეობით. იმის დამიუხედავად, იცით რომ ის მუდმივად იმყოფება ბოლო წლებია ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, მას რამოდენიმე ქრონიკული პათოლოგია აქვს, მაგრამ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მან დაძლიოს COVID ინფექცია. მინდა გითხრათ, რომ ჩატარებული კომპიუტერული ტომოგრაფიით მასთან მძიმე პნევმონია ამ ეტაპზე არ ისახება, მაგრამ მართალია დაავადებიდან, ინფიცირებიდან მერამდე მეოთხე მეხუთე დღეა COVID-ს ახასიათებს. ძირითადი დაავადებების სამწუხაროდ გამწვავება ის შერაცხეს, როგორც როზალის ეფექტად COVID ინფექცია ვინაიდან იწვევს დარტყმას იმ პათოლოგიურ პროცესზე, რაც ქრონიკულ პროცესზე, რომელიც ადამიანის ორგანიზმში მიმდინარეობს და ამწავებს მას და რა ვიცი, ყველაფერი კეთდება ამ ეტაპზე ბატონ კახისთან და ნახოთ რა შედეგი გამოიქნება ჩვენ ყველანაირ მცდელობას, რომ ის გამოჯამთელდეს. იმეც ვიტოვებთ, რომ ბატონი კახი ძალიან კარგად იქნება ცოტა ხანში და დატოვებს კლინიკას. რა შეეხება ბატონო ლევან, ამ დროისათვის რა ხდება თქვენს კლინიკაში? რამდენიმე დღის წინ საუბრობდით თქვენ, რომ პრაქტიკულად არ იყო ადგილები. აი ამ წუთისათვის თუ შეიცვალა უკვე სიტუაცია, რა მდგომარეობაში გიწევთ მუშაობა? იცით რომ ჰოსპიტალიზაცია არის დინამიური პროცესი. ერთი წუთით არ ყავდება არც ერთი საწოლი. ჩვენ იცით რომ ვართ 140 საწოლზე გადაღაშლილი. საბედნიეროდ გვაქვს ყველა საწოლზე ჟანგბადის წყარო და აღჭურდა გამომდინარე. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კლინიკაში ყველაზე მეტად მძიმე პაციენტები ხვდებიან. ყავს დაახლოებით რეანიმაცია ინტენსიურში 60 პაციენტი, იმყოფებიან მათი უმეტესობა ზოგი ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციაზე, ზოგი CPAP ვენტილაციაზე, ზოგი ეგრეთ წოდებულ high flow-ზე მაღალ სიხშირულ პარამეტრებით. რა ვიცი, ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ დღეს ყველაზე მეტი პაციენტი გავწერეთ კლინიკიდან, მაგრამ დღეს ვერ შეიძლება, იმიტომ რომ არ ვაყოვნებთ არც ერთ წუთს, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი ამოცანა პირადად ჩემი და იქ მომუშავე მედპერსონალის, რომ რაც შეიძლება მეტი გადარჩენილ სიცოცხლე ყავსდეს და იმ ადამიანებს დავეხმაროთ, ვისაც მაქსიმალურად ჭირდება ჩვენი დახმარება და ამ ეტაპამდე ასე მივდივარ და იმედია ყველა ერთად ამ სიტუაციას გადავლახავთ აუცილებლად და ისევ ნახავთ გაზაფხულს ყველანი COVID-ის გარეშე. ბატონო ლევან, მეორე დღე არის ხო დამატებითი შეზღუდვები ამოქმედ და ქვეყანაში. აი ამან შედეგი როდის უნდა გამოიღოს, როდის ელოდებით ექიმები, რომ შედარებით დასტაბილურდება სიტუაცია ქვეყანაში? როგორ გითხათ, ჯერ ამაზე ლაპარაკი მე არა ვარ ეპიდემიოლოგი და არჩევია არავის მიკროსპეციალობაში. წვილის ჩაყოფას ხვებიდან განსხვავებით პრაქტიკიდან გამომდინარე, მე ჰოსპიტალისტი ვარ და
და აგნიშვილიდან გამომდინარე ერთადერთი რისი იმედიც გვაქვს ექიმებს ეს არის რომ სულ ამას ვიზახთით როცა გვეყოლება დიდი რაოდენობით ინფიცირებული რომელიც მართალი არნიშნავს დაავადებულს მაგრამ როდესაც ყავს გეომეტრიული პროგრესით ინფიცირებული იქ დიდ ჭარბად ყავს პაციენტები ეგრეთ წოდებული COVID-19-ით დაავადებულები რომლებსაც ზოგს უმეტეს წილში არის ქრონიკული პათოლოგიები და აღნიშვილიდან გამომდინარე ნებისმიერ მათგანს ესაჭიროება ჰოსპიტალიზაცია და რა გითხრათ ალბათ როგორც ეპიდემიოლოგები ძახიან მინიმუმ 2-3 კვირაში გამოჩნდება ეს ყველაფერი ხო თუ რა ჩვენ ვიცით COVID-თან ახალ კორონავირუსთან ბრძოლასთან დაკავშირებით ხო თითქმის ყოველ დღე გვაქვს ვეცნობით ლიტერატურას ასევე უცხოელ კოლეგებთან ჩვენ კოლეგებთან ურთიერთობა და არ არსებობს ხო ამ წუთამდე ჯერჯერობით ფართო მოხმარებით საპროფილაქტიკო საშუალება ეგრეთ წოდებული ვაქცინა მეორე სამკურნალო საშუალება ეგრეთ წოდებული წამალი რომლითაც შესაძლებელი არის ჯაჭვის წყვეტა როგორც ყველა იძახის ეს არის ჯაჭვის წყვეტა ინფექციის გავრცელების მხოლოდ და მხოლოდ იზოლაცია ვინაიდან იზოლაციის პირობებში დაავადების ინფექციის გავდავადებაცავად ინფექციის გავრცელება იზღუდება და რაც დღემდე არის ყველასთვის ცნობილი როგორც ჩემთვის ასევე ყველა წამყვანი ქვეყნის ექიმებისთვის ეს არის რომ იზოლაცია ერთ-ერთი გადარჩენის ნიშანს წარმოადგენს და აღშულიდან გამომდინარე ეს ყველა მეთად უნდა დავიცვათ რა სანამ ან ვაქცინა დაგვემატება შემოგვეშველება მკურნალობაში არ საპროფილაქტიკო ან სამკურნალოდ რომ რაიმე წამალი დანერგვა მოხდება აი როდესაც ჩვენ დიახმა დაასრულე ბატონ ლევან ამიტომ უპირობოთ უნდა გააკეთოთ ყველამ ერთი რამ რომ მე იცი თქვენ ჩემი შეხედულება ეგრეთ წოდებულ პოლიტიკასთან და ეკონომიკასთან არ ვიცი მე ეს საკითხები და არც ვარ კომპეტენტური რაშიც ვარ კომპეტენტური ეს არის რომ რა შეიძლება მეტი სიცოცხლე უნდა გადაგვიჩეს ქვეყანაში და ამიტომ ყველამ ერიმა და ბერმა არ ვიცი პოზიციამ ოპოზიციამ ნაწყენმა გამარჯვებულმა რა გინდათ ის და არ ვიცით ხო ყველა მერთად უნდა გავაკეთოთ ერთი რამ მერე მოხდეს საქმის გარჩევები ეგრეთ წოდებული სიმართლის დადგენა როგორც ესენი როგორც იძახიან მაგრამ ახლა ყველას ვთხოვთ რომ მოგცეს საშუალება რომ ვიყოთ ჰუმანური ექიმები ექიმობა ჰუმანური საქმეა რა და აღშვიდან გამომდინარე ძალიან ძნელია როცა შემოგდის ტელეფონში ზარები დაახლოებით 500-600 ზარი შემომდის ტელეფონში და მეწილზე და უმეტეს წილზე კი არა 95-19%-ზე როცა ეუბნები პაციენტს რომ არ მაქვს ადგილი და ვერ გეხმარები და აი ეს ძალიან ტკენს გულს რომ ძალიან ალბათ მე კი არა ყველა ექიმს ბატონო ლევან თქვენი ეს განცხადება უნდა ჩავთვალოთ რომ მიმართავთ ოპოზიციას რომელიც ახლა ქუჩაში არის რომ აქციების შეწყვიტონ ანუ ასე უნდა მივიღოთ რაც მე კიდევ ერთხელ გეუბნებით არ ვიცი პოლიტიკა მე ვიცი ერთი რამ რომ რა შეიძლება ნაკლებ ინფიცირებული უნდა ყავდეს ქვეყანაში და ერთი ვიცი როგორც ექიმა რომ ინფექციის გავრცელება ხდება კარგად იცით როგორაც ხო აღნიშვილიდან გამომდინარე ხო ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად მე არ ვიცი რა როგორ შესაძლებელია მიღწევა ამისი ეს მათმა ჩემზე უკეთესანიციან ყველას ღმერთმა ხელი მოუმართოს მაგრამ ძალიან ძნელია როცა ხარ ექიმი ჩემი გადასახედიდან და მეთანხმება მასში აბსოლუტურად უმრავლესობა ექიმების რომ შველა უნდა პაციენტებს ხო დახმარება ჭირდება პაციენტებს და როცა რესურსი არ გაგაჩნია იმისა არა მარტო ჩვენ არამედ წამყვან სოფლიოს ქვეყნებს ხო ძლავ ქვეყნებს რომლებსაც აქვს ბუმბერაზი სამედიცინო რესურსი ხო მათთან იცით ხო რა ხდებოდა როდესაც ჭარბი მიდინება იყო პაციენტების რომელთა ჭირდებოდა დახმარება და ამიტომ კიდე არსებობს ხო რაღაც მომენტი რომ თავი შევიკავოთ ინფექციის გავრცელებისგან და ამიტომ თავშეყრისგან ყველა მერთა თავი უნდა შევიკავოთ. და ბატონო ლევან, მაინც თქვენ ესწრებით ხო აი ამ საკოორდინაციო საბჭოს ხდომებს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას არა ვარ საკოორდინაციო კომუნიკაცია გააქვს? მე ბატონო ხო არა ვარ საკოორდინაციო საბჭოს წევრი, მე კლინიკური საბჭოს წევრი ვარ. აი ახალი წლისთვის რას უნდა ველოდოთ ბატონო ლევან? მე რა ვიცი თუ დავიცავთ რაც ეპიდემიოლოგები გარდახობენ რომ უნდა
განვახორციელოთ იზოლაციის პირობები იმ კაცი წესების დაცვით, რაც იმ პროტოკოლით, რომელიც მათ მიერ არის ჩვენ დამი ჩვენამდე მოწოდებული, როგორც ესე გათვლი, მათ უამრავი გათვლის მეთოდები აქვთ ინფექციის ზრდასთან და შეკავებასთან დაკავშირებით და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, თუ თითოეული მათ ჩვენთაგანი დაიცავს ამ მოწოდებულ პროტოკოლს, მათ მიერ მოწოდებულ პროტოკოლს, დაახლოებით 50%-ით სავარაუდოდ, როგორც სინძახიან შემცირდება ინფექციის გავრცელება. რაც ალბათ გამოიწვევს პირდაპირ პროპორციულად დაავადებულთა რაოდენობის შემცირებას და ანუ ჩვენ ქართველი ექიმები, რომლებიც მართლა ყველაფერს ვაკეთებთ სიცოცხლის გადარჩენისთვის, კიდევ უფრო მეტ სიცოცხლის გადარჩენ იმ შემცირებულ პაციენტთა რაოდენობაში. დიდი მადლობა ბატონო ლევან. წარმატებებს გისურვებთ, იმედია ყველანი ერთად დავამარცხეთ აი ამ ვირუსს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ლევან რატიანს უსმენდით თქვენ და უნდა გადავიდოთ ხოთ ახლა პოლიტიკურ საკითხებზე. მედია ვასაძე, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია, ერთ-ერთი ლიდერი შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა ქალბატონო მედია, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო მედია, დღეს თქვენს მე ვიცი რომ არესრებოდით დღეს საპროტესტო აქციას, თუმცა თვალყურს ადევნებით ალბათ ბათუმში ჩატარებულ საპროტესტო აქციას, ვიდრე ჩვენ ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს, ცოტა ხანში, ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში ასლან ვაშაკმაძემ, ირაკლი ოქრუაშვილის პარტიის ერთ-ერთმა წევრმა, აჭარის უმაღლეს საბჭოს დეპუტატობის კანდიდატი იყო, გაავრცელა ვიდეო მიმართვა სოციალური ქსელიდან. მოდით ეს ვიდეო ნახოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. დგას 24 საათი მართლა იმ აქციაზე და აპროტესტებს დღევანდელ რეჟიმს. მეგობრებო, ვინც გინდათ იმან, როგორც გინდათ ისე ჩამიტვალეთ, თუ გინდათ დამზრახეთ, მაგრამ უნდა თქვა ჩემი სათქმელი. ერთი პოლიციელი უნდა დავითრიოთ. ხალხზე ხელი ვეღარ აწიონ. და მოქალაქეზე ხელი ვეღარ აიღოს. იყოს ის ერთი პოლიციელი შეწირული მისი დედაც მო მა დაუფარეთ. რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ეს ვიდეო და საეთერო ჯგუფმა არმიესა ბოლომდე ეთერში ანუ რა სიტყვებითაც გამოხატავდა და რასაც ითხოვდა პოლიციელის მიმართ. თქვენ ცნობილი უფლებადამცველი ხართ წლების განმავლობაში, როდესაც ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი წარმომადგენელი აი ასეთ განცხადებას აკეთებს ქალბატონო მედია, როგორც არ უნდა მოგწონდეთ ხელისუფლება. როგორი არის მედია ვასაძის შეფასება აი ამ განცხადებაზე? ეხლა უპირველეს ყოვლისა მინდა მთელ საქართველოს ჯანმრთელობა და მშვიდობა უსურვო, თუმცა აღარც ერთი გვაგ და აღარც მეორე. მიუხედავად ამისა ვიმედოვნებ, რომ ჩვენ მაინც დედაღვთისმშობლის ქვეყანა ვართ და დედაღვთისმშობელი გვიცავს და ყველაფერი კარგად იქნება, თუმცა თითოეული საქართველოს მოქალაქის, საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანის განწყობა, მე ბევრი ადამიანი მიკავშირდება როგორც სოციალური ქსელით, პირადში, ისევე სატელეფონო ზარით, რომლებიც მეუბნებიან, მარწმუნებენ იმაში, რომ აი ვზივართ სახლში და ველოდებით სიკვდილს ველოდებითო. ეს არის ძალიან მძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების და მინდა რომ თითოეული მათგანი გავამხნევო ჯანმრთელობა და ყველაფერი საუკეთესო უსურვო. წინა სადღესასწაულო განწყობილება უსურვო. იმდენად რამდენადაც ღრმადა ვარ დარწმუნებული, რომ ქვეყანა ამ კრიზისიდან გამოვა. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, რომელიც ასლან ვაშაკმაძის განცხადებას ეხება სოციალურ ქსელში გავრცელებულს, მე არ ვიცნობ ამ განცხადებას და წმეტილად მესმოდა. თუ არ გაგაცხადება, საერთოდ ძალადობას ეხება პოლიციელის მიმართ. ესეა, მე მგონი, ხო ბატონო ახტანი? დავითრია პოლიციელია, დავითრია ფასება რომ ოკეთო, ტექსტი უნდა ვიცოდე. რა შემიძლია თქვა და როგორც მოქალაქე და როგორც
უმაღლეს საბჭოს ყოფილმა დეპუტატმა რა შემიძლია თქვა, ოლგარი ძალადობის წინააღმდეგი ვარ, როგორც ოპოზიციურად განწყობილი ადამიანებისაგან, ასევე პოლიციელებისაგან, ასევე ხელისუფლებისაგან და ასე შემდეგ. უამრავი ჩამონათვალმა ძალიან შორ შეიძლება რომ წამიყვანოს. ეხლა დღეს არის ძალიან მძიმე მდგომარეობა რეგიონში, აჭარაში, ბათუმში. ვიცით, რომ მთავრობის თავმჯდომარე შეყვარულია თავის კაბინეტში, სამუშაო კაბინეტში. ადამიანები ითხოვენ მასთან შეხვედრას. ეს არ არის გინდა თუ არა ესეთი ოპოზიციურად განწყობილი ოპოზიციური პარტიის ხელმძღვანელები. ეს გახლავთ ადამიანები, რომლებთაც აქვთ ყოფითი პრობლემები, აგერ ციხისძირში თურმე წყალი აყოფილი. საბატონები, ამაზე მოგცეთ საშუალებას, ამაზე მოგცეთ საშუალებას. მოგვიდა კითხოთ, ეს არ არის რიგითი ადამიანის გაკეთებული განცხადება. ეს ადამიანი უმაღლეს საბჭოში იბრძოდა მოსახვედრად. ეს ადამიანი არის საპროტესტო აქციაზე. აი ასეთი განცხადებაა, რამდენად დააზიანებს სულის კეთებას. გაერთია უკაცრავად. სულის კეთებას რამდენად დააზიანებს, ამას გეკითხებით. უმაღლესი საბჭოს უკაცრავად, უმაღლესი საბჭოს სიაში გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის სიაში. მე ეკაცი არ მახსოვს სიმართლე. ირაკლი ოქროაშვილის სიიდან არის. ამბობთ რომ ეს არის ოქროაშვილის პარტიის წევრი და იმათისით იყრიდა კენს. ეს აბსოლუტურად განსხვავებული სხვა თემაა და მე ვერავითარ პასუხისმგებლობას ვერ ავიღებ ამ განცხადებაზე, თუმცა ტექსტი, რომელსაც ბუნებრივია თავისი ქვეტექსტიც ექნება, მე სრულად არ მომისმენია. არ მომისმენია. იმდენად უცენზურო რო გამოთქმები არ გაუშვით ეთერში ბატონო მედია. Ну, გავაღიზიანებთ ადამიანებს. მოგეხსენებათ, ეხლა ამ ქვეყანაში ერთი ჰაერი ქონდა და ჟანგბადს ვიღებდით ხოლმე, რომელიც სადავო არ იყო, საზიარო არ იყო და რომელსაც გარკვეული ფინანსური შესაძლებლობა არ ჭირდებოდა და დღეს ეს ჟანგბადიც გვაკლია, იმიტომ რომ აი პირახეულები დავდივარ და ვის რამდენი ქალბატონო მედია, დღეს სამიდან დამწველიძემ გარკვეულად პასუხისმგებლობა რაც ხდება. აღარ ხვი ამას სადღაც კანტიკუნდაც დავიარებით. ამიტომ მოდით ნუ შევქნით ისეთ ფონს, რომ აი ეს ესკალაცია გაღრმავდეს, იმიტომ რომ მე მაინც ეს განცხადებები ხვდის ესკალაციას და ჩვენს რეგიონს მშვიდობა და ჯანმრთელობა, მაგრამ აი მშვიდობა ისევე როგორც ჯანმრთელობა, თითოეული ჩვენთაგანი ჯანმრთელობა დგას დღეს ეჭვის ქვეშ და ვერაფერს ვერ ვიგებთ სიმართლეს იმ ადამიანებისაგან, რომელიც ქართული ოცნების როგორც ხელისუფლების პოლიტიკურ დანამატად იქცა. იმიტომ რომ არ მეუბნებიან ეს 3200 რამდენი გატესტილი ადამიანიდან ამოვიდა, რომ პროცენტი აი ქალბატონო მედია, ქალბატონო მედია. ამიტომ გამოდის. ამიტომ მოსახლეობა არის ძალიან დაძაბული. ქალბატონო მედია, დღეს ამბიდან განწყვეტილი გადაწყდა, რომ ეს საპროტესტო აქციები. გაყოფა აი ამ თვალსაზრისი და ამ კუთხით არ შემიძლია, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ბათუმში ადგილი არ არის, სადაც რაღაც საპროტესტო. ქალბატონო მედია, ქალბატონო მედია. დაწყებული ოცნების ქალაქი. არ ვიცი, ესმის თუ არა ქალბატონო მედიას. აგენ თავრობის თავმჯდომარეს, კაცო, რა საქმე? ქალბატონო მედია. თულ ადგილა, სადაც სისტემატიურად ქალბატონო მედია. საათიანი საპროტესტო აქცია მიდის. იქ ჯერ მუშაობა რამდენად არის აპარატისთვის და თვით თავრობის თავმჯდომარისთვის. შესაძლებელი გამოვიდეს და დაელაპარაკოს ამ ხალხს. ქალბატონო მედია. ემალება, ვის ემალება, რას ემალება? ქალბატონო მედია. ეხლა ცოტა ხანში, არ ვიცი, ისე ალბათ თავრობის თავმჯდომარის კანდიდატურა გამოყენებული. აუჩიო ქალბატონო მედია შემიხმა. ოცნების პარტიული სის პირველი ნომერია. ეს არ არის ის რომ თავრობაში შეხვედი ეხლა და მოყალაცდი იმ ძალზე. ქალბატონო მედია, ეს რით შემიხმა? აი პასუხია გასაცემი, პოლიტიკური პასუხებია გასაცემი და მე როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებას ის პასუხისმგებლობა კიდე აქ რომ ჩამოინაცვლებს ამ სკამზე, კი არ განეიტრალდება, კი არ შენელდება პირიქით. ქალბატონო მედია. სიმდება. ჩვენ ძალიან ქალბატონო მედია. გველოდება. შეშინებული ვარ სულყვანი და აი არავინ არ ცდილობს ხელისუფლებიდან იმას რომ გამოვიდეს ამ ადამიანებს დაელაპარაკონ. დაელაპარაკონ. აი როგორც არის მის ქალბატონ მედიას ხმა. კონკრეტული მოსაზრებები. ქალბატონ მედია. ისა ოპოზიციური პარტიებისაგან მათ შორის
იმ პარტიებისაგან, რომლებმაც საქართველოში მართალია აჭარაში ეს ვერ მოხდა, ცოტა ჩვენთან მძიმე ბარიერია, მაგრამ მოდი დავახოროთ ქალბატონო მედია საქართველოს ეთერიდან დავახოროთ ხმა. საარჩევნო ბარიერი და რომელთაც გარკვეული მხარდაჭერა აქვს მოსახლეობაში. ქალბატონო მედია არ უნდა პატიმცემულ ძავრობა წარმოუდგენელი ამ რეჟიმში დაგელაპარაკოს. ანდა რა არის ეს დიქტატორი? საათერეს გუნდს პრობლემა გაიყოლოს ქალბატონო მედია, გაბევასოთ მასთან კავშირი და შემდეგ დავაბრუნოთ როგორც ჩანს ქალბატონო მედია ვასაძეს ჩვენი ხმა არ ესმის. კიდევ ერთხელ ხო საეთერო ჯგუფს, ვიდრე ქალბატონი მედია მოამზადეთ პირდაპირ ჩართვისთვის, რომ გაუშვათ ის ვიდეო მასალა, რომელიც ცოტახნის წინ გავრცელდა სოციალურ ქსელში. ასლან ვაშაკმაძე, ირაკლი ოქრუაშვილის პარტიის დეპუტატობის კანდიდატი აჭარის უმაღლეს საბჭოში, აცხადებს, რომ პირდაპირ ვიტყვი უნდა დაითრიონ ერთ-ერთი პოლიციელი და შემდეგ ახორციელებს მასზე სიტყვიერ მუქარას და მოუწოდებს მხარდამჭერებს. თუ საშუალება არის, კიდევ ერთხელ გაუშვათ ეს ჩანაწერი. როგორც მაცნობებენ, ვერ ახერხებენ ეთერში გაშვებას ამ ვიდეო მასალის და თუ არის ქალბატონი მედია ვასაძე კავშირზე, თუ არა და ქართული ოცნების წარმომადგენელი შემოვიყვანოთ ტიტოე აროშიძე პირდაპირ ეთერში. საღამოშიდობისა ბატონ ტიტე, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონ მედიას რამდენიმე წუთში ჩვენ დაუკავშირდებით, ისევ და დაუბრუნებთ მას პირდაპირ ეთერში. დღეს საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა აჭარის მთავრობის სახლის წინ. იქ იყო დაპირისპირება, რამდენჯერმე მოხდა იქ დაპირისპირება, მოხდა რამდენიმე ადამიანის დაკავება. როგორი არის მართველი გუნდის პოზიცია აი ამ საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში შანაწერი, რომელიც ახლა ვერ გაუშვეს ტექნიკური მიზეზების გამო, მაგრამ ცნობილია, იმიტომ რომ ჩვენ ყველა უნდა გავუშვათ და მთელმა საქართველომ ნახა ფაქტიურად ეს შანაწერი. ეს არ არის მხოლოდ ერთი პიროვნების მოსაზრება და ეს არ არის მხოლოდ ერთი პიროვნების მიერ გახმოვანებული და გაჟღერებული აზრი. ეს არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის მიერ გაჟღერებული აზრი, რომელსაც ქალბატონ მედიას დავესესხები და მიწებებული ყავს ის პატარა პარტიები, რომლებიც ერთი ადამიანის დაკრუზე ცეკვამენ და ფაქტიურად დღეს მათ ავიანთი სახე აჩვენეს. რა თქმა უნდა, როდესაც აცრემლებული ეპიდემიოლოგი ბატონი ლევანი გამოდის ტელევიზიიდან და პირდაპირ თუ არაპირდაპირ მოუწოდებს ყველას, მათ შორის აქციის მონაწილეებს თუ ჩვეულებრივ მოქალაქეებს, რომ არ შეიძლება ესე კოლექტიურად დგომა, არ შეიძლება ესე თავშეყრა ამ დროს, როდესაც ხდება ძალიან დიდი ეპიდაფეთკება მთლიანად ქვეყანაში, ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიცია აგრძელებს ამ აქციებს მიუხედავად იმისა და არა დაგიდევთ იმას, რომ ქვეყანაში ესეთი სიტუაცია, აგრძელებს პირბადეების გარეშე, ყოველგვარი რეკომენდაციების გარეშე და ფაქტიურად ისინი გამოდიან საქართველოს მტრები პირდაპირ შეიძლება ითქვას და ხდებიან ბიოლოგიური იარაღები. იმიტომ რომ იმათი მიზანი და იმათი პრინციპი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი, ქვეყანაში იყოს დესტაბილიზაცია, რაც შეიძლება მაქსიმალური არეულობა მოხდეს. ეს არის სცენარი, რომელიც დაწერილი იყო თავიდანვე და ჩვენ ყველა ვნახეთ, რომ როდესაც 31 ოქტომბერს არჩევნების შედეგებიც კი ჯერ ბოლომდე დათვლილი არ იყო, ისინი უკვე ამზადებდნენ მოედანს, ჰქონდა შეტანილი მერიებში, როგორც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, ესევე ბათუმის მერიაში შეტანილი ჰქონდათ უკვე ნებართვაზე და დაიწყეს იმაზე აპელირება, გაყალბდა არჩევნები, დალოცვილო ჯერ მოსმენილიც არა გაქვს შედეგები, ჯერ ბოლომდე არც CSKO-ს, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, არც USKO-ს, არც საოლქოს დათვლილი არა აქვს ჯერ ბიულეტინები და უკვე საპროტესტო აქციების ტალღას აგორებ იმის დევიზით, რომ გაყალბდა არჩევნები. ეს რა თქმა უნდა თავიდანვე დაწერილი სცენარი იყო და ეს სახეები დღეს ყველამ ძალიან ნათლად აჩვენა. რამოდენიმე კვირის განმავლობაში მიდის უკვე ეს აქციები, ყოველგვარი, ესე ვთქვათ, არც ერთ რეკომენდაციას არ იცავენ, გადადიან საბოტაჟზე, გადადიან დესტრუქციაზე და თითქოს და სასარგებლო ამით მიაწვდინონ ხმა თავიანთ მამებელ პატრონს. ოპოზიცია აცხადებს, რომ როგორც საქართველოს პარლამენტში, ისე არ შემოვა ასევე აჭარის უმაღლეს საბჭოში.
როგორ გააგრძელებს თქვენი გუნდი ოპოზიციის გარეშე მუშაობას? არ იქნება თქვენთვისაც ძალიან ძიმე, როცა ოპოზიცია არ იქნება დარბაზში? ეს არ არის ოპოზიცია, ბატონო ვახტანგ, ეს არ არის ოპოზიცია, ეს არის დესტრუქციული ძალა და პირდაპირ ვიტყვი, რომ თქვენ ნახეთ აღელვებული, რომ ვერც კი გაჩერდა ქალბატონი მედია. რა თქმა უნდა, მას წლების განმავლობაში უმაღლეს საბჭოში დეპუტატად, თუმცა მას იმედები გაუცრუა თავიან მისმა ლიდერებმა, ანუ ქალბატონი მედია, რომელიც ებრძოდა ნაციონალურ მოძრაობას, რატომღაც აღმოჩნდა ისევ მათ გუნდში და ძალიან ბევრია ესეთი. ამიტომ ეს ადამიანები არ არის, რა თქმა უნდა, ოპოზიცია. ესენი არიან დესტრუქციული ძალა, რომელიც თავიდან ბოლომდე, რომლის მიზანი და სურვილი არის, რომ ქვეყანა არიონ. შესაბამისად, ესენი არც ოპოზიციად განიხილება, ესენი არიან ადამიანთა ჯგუფი და ჩვენ აი ზუსტად ის კოლექტიური, არ მახსოვს ახლა იმ ბატონის სახელი გვარი, კოლექტიური სწორედ ის ადამიანები ვნახე ჩვენ ოპოზიციაში, რომლებიც მონდომებული ცდილობენ, რომ რევოლუციის ძალით დაამხონ ხელისუფლება. მე პირდაპირ ვიტყვი და პირდაპირ გეტყვით, რომ ამ ძალის შემოსვლა უმაღლესად, თუმცა ძალიან დიდი სურვილი აქვს და პირდაპირ გეტყვით, რომ ისინი ეხლაც თანახმა იქნებიან, რომ შევიდნენ უმაღლეს საბჭოში, რა თქმა უნდა, და მოთავსდნენ იმ კაბინეტებში, რომელიც განკუთვნილია დეპუტატებისთვის. მაგრამ ის, რომ თავიანთ ლიდერს ამით ვერ ასიამოვნებენ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის და სწორედ ამიტომ არიან აღელვებულები და ესე თქვა ბოლო რესურსებს, ბოლო ძალებს ხარჯავენ უკვე აქციებზე. მე შემიძლია პირდაპირ და თამამად გითხრათ, რომ აი ესეთი მოწოდებები, რომელიც გაჟღერდა სოციალური ქსელით, პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაულია და მე მინდა პირადი პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ არც ერთ პოლიციელს არ ჩამოუვარდებათ მიზღერი. ყველა უკანონობა, ყველა დანაშაული პოლიციელისკენ აღმართული ხელი იქნება, რა თქმა უნდა, დაჟილი და ყველას მოეთხოვება პასუხი, ვინც პოლიციელს ხელ შეუშლის მის საქმიანობაში, იმიტომ რომ პოლიციელი თავისი იდეური არსით ასრულებს სახელმწიფოს კანონიერ ქმედებას და რა თქმა უნდა იცავს ქვეყანაში კონსტიტუციას. შესაბამისად, არავის არ აქვს უფლება ისაუბროს პოლიციელზე. დღეს შეიძლება პოლიციელები 24 საათის განმავლობაში სწორედ აი აქციის მონაწილეების უსაფრთხოებას და ჯანმრთელობას იცავენ თავიანთი ჯანმრთელობის ხარჯზე 24 საათის განმავლობაში. და როდესაც ესეთი განცხადებები კეთდება, ეს არის საგანგაშო. ეს არ არის უკვე ერთი ადამიანის განცხადება, ეს არის საგანგაშო და აუცილებლად უნდა მოეთხოვოს პასუხი და უნდა მოეთხოვოს ისიც, თუ ვინ ესე ვთქვათ, ვინ მიუთით ამ განცხადების გაკეთებაზე. და სამწუხაროდ ძალიან ბევრია ესეთი ვაიმოაზროვნეები, ძალიან ბევრია ესეთი აგრესიული, რომელიც ქართველის წინააღმდეგ სწორედ აი ამ სიტყვებს ამბობს. და ბოლოს მინდა კითხოთ, თუ აპირებს რაიმე კომპრომისზე წასვლას თქვენი გუნდი, მართველი გუნდი ოპოზიციასთან? მოდი ახლა აი პირდაპირ გეტყვია, რომელ კომპრომისზეა საუბარი, როდესაც ყველა მოლაპარაკებებში თავაზობდნენ ზუსტად იმ კომპრომის, რომელი და მოლაპარაკებები შედგა, როგორც იცით, თავაზობდნენ ყველა კომპრომის, თავაზობდნენ აბსოლუტურად საერთო გამოსავლის პოვნას, მაგრამ ეგრეთ წოდებული ოპოზიცია არ მიდიოდა არც ერთ დათმობაზე. შესაბამისად, ახლა რომელ კომპრომისზე უნდა იყოს საუბარი, როდესაც ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ, ყველა უცხოეთის ქვეყნის წარმომადგენლობამ აღიარა, რომ ქვეყანაში ჩატარდა დემოკრატიული არჩევნები დარღვევებით, მაგრამ დემოკრატიულად გამჭვირვალე ჩატარდა. შესაბამისად, ის დარღვევები, რაც იყო, ეს სტატისტიკურად ყველა არჩევნებს ახლავს, მათ შორის დემოკრატიულ სახელმწიფოებში, რა თქმა უნდა. ამიტომ თავისთავად ცხადია, ამ შემთხვევაში კომპრომისი, რა კომპრომისი არის საუბარი, ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ სტუდიაში, ნუ გამიჯენთ ისეთ ადამიანს, იცით რომ მე ემოციები და ხალბატონებია, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება მიუძღვენი ამას და პირად კეთილ დღეობაზე ვარი. ეხლა ტიტი არეშიძე მე მიკითხავს მორალს, რა მორალს მიკითხავს? ის ხალბატონებია, რამდენი კრიმინალი ეხმარებოდა ეს ბიჭები ხმა ის მოგროვებაში? ეს ბიჭი მოვიდეს იმ სასაული ხდება დემონდელეთში, ფერებში, რომელიც ყოველ კუთხეში, ეხა დაემატება კიდე ქართული ხალბატონებია, ოცნების ქალაქია, ხალბატონებია, შემოიყვანეთ ეთერში, მირჩევნია პროცესი დაიწყება, რომელსაც თითქოსა ხალბატონებია. სამწუხაროდ ვერ მოახერხე ხალბატონ მედიასთან კითხვის დასმაც კი, ამიტომ უნდა დავემშვიდობოთ მას და ზურა ჯაფარიძეს შემოვიყვანთ, გირჩის ერთ-ერთ ლიდერს. საღამოშვიდობისა ბატონო ზურა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო ზურა, რითი დასრულდა თქვენი ბათუმში ჩამობრძანება? ბოლო ინფორმაცია რომ მოგვაწუდოთ, მთელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად თქვენ პოლიციის განყოფილებაში იყავით. იქნებ მოგვიყვეთ რა შედეგი აქვს დღის ბოლოს თქვენს ვიზიტს ბათუმში? ანუ ამ ეტაპზე დარბაზი, რომელიც მე მაქვს ნაკირავები ბინათ, არის დალუქული.
შიგნი მთელი ინვენტარი არის ძაფებით ერთმანეთზე გადაგმული, ამას ეძახიან რომ რაღაც აღწერეს თუ დალუქეს თუ რაღაც ეგეთ პროცედურა ჩაატარეს. დარბაზის მეპატრონე, რომლის გაცენახ ნაკირავები იყო დაკითხვაზე მოწმის სტატუსით, სადაც მან მოიხვა, როგორ გააქირავა ეს დარბაზი ჩემზე და მე ვიყავი ასევე გამოკითხვაზე, უბრალოდ გამოკითხვაზე, სადაც დეტალებში მოუყევი, როგორ ვიქირავე ეს ბინად და შემდეგ როგორ დავხვდები პოლიციელები, როგორ თხოვნა დაეტოვებინა ჩემი ბინა, როგორ აწარმოებდნენ არანაირი საბუთი ის საფუძველზე სიყვნა ჩემ ბინაში და შემდეგ ფიზიკური ძალის გამოყენებით როგორ გამოიყვანეს გაეთ და მოვიქხოვე პოლიციის გარო, რაც შეიძლება სწრაფად მოიხსნას ეს მუქები და შემიშვან ბინაში, რომ მათ შორის შეძლო ის სტუმრების მიღება, ის სტუმრების, რომლებსაც უნდათ ვარჯიში. და შენ პინდა რომ ამ საბუთებს სწრაფად სასწრაფად გადააგზავნიდნენ პროკურატურაში და ეცდებოდნენ რომ შეიძლება სწრაფად მოაგვარონ ეს პრობლემა. ეს სწრაფად მოგვარება არ ვიცი ზუსტად ოღონდ რას ნიშნავს. ქესპით ბატონო ზურაბ, როცა ბატონო ზურაბ ჩამოყვეთით ბათუმში, გულწრფელად გეგონათ რომ აი ამ ფიტნეს კლუბში თქვენი ცხოვრობით და იქ სავარჯიშოდ მოვიდოდნენ ადამიანები და ამაზე ხელისუფლებას რეაგირება არ ექნებოდა? თუ ეს იყო პოლიტიკურად იმისთვის გააკეთებული, რომ ტემპერატურა კიდევ უფრო აგეწიათ ქვეყანაში? ეს არის ზოგადად ცხადია პოლიტიკური აქტი და ეს არასოდეს არ დამიმალია. მე და გირჩი ვაპროტესტებთ იმ შეზღუდებს, რომელიც ხელისუფლებამ დააწესა, რომლის შედეგადაც ასობით ათასი ადამიანი დარჩა სამსახურის და შემოსავლის გარეშე. და ამ ადამიანებმა არ იციან რა გააკეთონ. ვალები აქვთ, სესხები აქვთ, ვერ ისტუმრებენ, ქირა აქვს გადასახდელი, ქირას ვერ იხდიან და შემოსავალი აქვთ ნული და ხელისუფლება უნება, რომ ფეხებზე კიდია კორონა პანდემია და გაიჭირვეთ როგორმე. აი ესეთ პასუხს ცემენ. და კიცხარდი ეს იყო პოლიტიკური აქტი და ამაში არ დასამალი არაფერი არ არის. თუმცა მე რაც გავაკეთე სამართლებრივად არის გამართული 100%. მე ვიქირავე საცხოვრებლად ტერიტორია, ისთვისაც ამ ადამიანს, რასაც ამ ადამიანს ედავებოდნენ, იყო ის, რომ იქ ამ შენობაში, ამ სივრცეში უпростоრად ხდებოდა ეკონომიკური საქმიანობის განხორციელება. ამას ედავებოდნენ. შესაბამისად გააჩერეთ, თქოს დააჩერა მე პატრონემ საგარო აპარატი არანაირ ეკონომიკური საქმიანობით აღარ ხორციელდებოდა და ეს იყო ჩვენი საცხოვრებელი ფართი. საცხოვრებელი ფართი ჩემ სახში. მინდა ვივარჯიშებ, მინდა კისერს მოვიტეხავ. მათ შორის მინდა ამ ტრენაჟოსაც მინდა იმ ტრენაჟოს დავდგავ და ვისაც მინდა იმას მოვიწევ და ვისთანაც მინდა იმას ვიდეხავ და ვერთად ვივარჯიშებ. სამაისად სამართლებრივი თვალსაზრისით მე ვიყავი 100% გამართული. პოლიციაში არაფერი ესაქმებოდა, უნდა დაეტოვებინა ჩემი ბინის ტერიტორია, ზუსტად იგივე იქნებოდა ნებისმიერ სხვა მოქალაქესთან რომ შევარდნილიყო სახში. და უნდა მოეცა ჩემთვის იქ ცხოვრების ვარჯიშის, რაც ისის კეთების მინდა იმის გაგრძელების საშუალება. ბოლის ხუშბა თხამი და ბატონო ზურაბ, თქვენს განცხადებას ორი დღე არის სხვადასხვა ინტერპრეტაცია მოყვა, თქვენ გააკეთეთ განცხადება თუ იმ შემთხვევაში რა დათმობაზე შეიძლებოდა ხო წასულიყო ოპოზიცია, რომ შესულიყო თქვა საქართველოს პარლამენტში, ანუ რა უნდა წამოსულიყო სხვა ალტერნატივა ხელისუფლებიდან? თქვენ მართლმსაჯულებაზე და სასამართლო რეფორმაზე ისაუბრეთ, რომ შესაძლებელია თუ სასამართლო რეფორმა ჩატარდება, რომლის იმედიც თქვენ არ გაქვთ, აი ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ თქვენ შეხვიდეთ პარლამენტში. თქვენ არ გაქვთ იმედი, მაგრამ აი თქვენ რომ გითხრათ ხელისუფლებამ, რომ კი მზადარია, რომ ჩატარდეს სასამართლო რეფორმა, რომ შემოგთავაზონ აი ამ საკითხზე რას იზავთ? აი ჯერთი არსად ეგეთ შემოთავაზება არ ყოფილა მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა საერთოდ არ არის ნახსენები მათ შორის რაც მოლაპარაკების მაგიდასთან ეგეთ რამე არ ყოფილა და მე არ მითხოს რომ მე შევარ პარლამენტში კითხვა იყო ესეთი ვაბდო აგისტე ჩემ გადაცემაში იყო გირჩი ტივიზე სადაც მაგ კითხვაზე გავეცი პასუხი კითხვა იყო ეგეთი არსებობს თუ არა ვადამდელი არჩევნების გარდა რაიმე სხვა პაკეტი რაც შეიძლება ხელისუფლება მოიტანოს მოლაპარაკების მაგიდაზე და რაში ჩემი აზრით შეიძლება ბოიკოტი გაიცვალოს ჩემი აზრით ბოიკოტის გასვლა არ ნიშნავს იმას რომ მე შევა პარლამენტში ან გიჩი შევა პარლამენტში ცალკე ან ბოიკოტის მოხსნა მათ შორის გულისხმობს იმას რომ ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში და მე ჩემი პასუხი იყო რომ კი ეგეთი რაღაცები შეიძლება არსებობდეს და თან არაერთი და ერთ-ერთ მაგალითად იმიტომ რამდენიმე მაგალითი მოიყარე მოიყარე მაგალითად მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა იმ ფორმით რაფორმითაც ის არის შეთანხმებული ოპოზიციურ პარტიებს შორის რა საარჩევნო პერიოდში რომელიც გულისხმობს სასამართლოს რეფორმირებას პროკურატურის რეფორმირებას შინაგან საქმეთა სისტემის რეფორმირებას და მათ შორის სუსის რეფორმირებასაც და ვთქვი რომ კი თუ ამ რეფორმის განხორციელება შესაძლებელი გახდება მაშინ ჩემი აზრით დღის რო ბოიკოტი ამაში გაიცვალოს ოდეს არ გულისხმობს იმას რომ ხელისუფლება იტყვის რომ მე მართლმსაჯულების რეფორმა ჩავატარებო მე შევარ პარლამენტში ან გიჩი შევარ პარლამენტში
იმას ჭირდება მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებებით რეფორმების გატარებას, რაც ნიშნავს ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში და საკონსტიტუციო უმრავლესობით უნდა მოხდეს ამ რეფორმების გატარება. და კი ეხაც ესე ვფიქრობ, რომ ეგ არის ინდრევ მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ვერ შევძელით ამდენი ათწლეულებია, რომ მაგას ჩემს ბოიკოტის გასვლა ღირს. ოღონდ ეგ არის არარეალისტური და ეს მათ შორის იქვე ახსენი გადაცემაში, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს, რომ ივანიშვილმა უნდა დათმოს ძალაუფლება. და არანაირი მიშაცყარი მაგისი არ ჩანს, რომ ივანიშვილი აპირებს ძალაუფლების დათმობას. ამიტომ არავის არ ჯერა მაგისი აცლი ამჯერა, რომ ივანიშვილი ნაკლებას მოიტანს მოლაპარაკების მაგიდასთან. ალბათ უბრალოდ იყო რაღაცა სიტყვის მასალა, კითხვაზე იყო პასუხი, არსებობს თუ არა რამე სხვა, და კი არსებობს ბევრი რაღაცები, ოღონდ არ არის რეალისტური, რომ ველოდეთ, რომ იმას მოიტანენ. ბატონო ზურაბ, თქვენი პარტია როგორი გადაწყვეტილების მისაღებად ემზადება იმ შემთხვევაში, თუ არ შეხვედით საქართველოს პარლამენტში? საერთოდ გაანულებთ თქვენ სიას თუ ბოიკოტს გამოუცხადებთ მეათე მოწვევის პარლამენტში, ოფიციალურად ჩაითვლებით დეპუტატებად და უბრალოდ ბოიკოტის რეჟიმში იქნებით, თუ როგორ იქნება? არა, თუ ბოიკოტი ნიშნავს იმას, ყოველთვის ეგეთი გადაწყვეტილება აქვს ხა ოპოზიციაში ამში მიღებული, რომ სიები ჩაიხსნება და ინდივიდუალური განცხადები დაიწერება დეპუტატ, ვინცაც სიით ეკუთვნის გასვლა, ყველა ამ ადამიანებს ხვიდა, რომ ისინი დეპუტატობაზე უარს ამბობენ. აუ, ეგეთი ფორმის ბოიკოტზე არის ახლა ამ წუთში შეთანხმება ოპოზიციაში და შეთანხმებით გირჩიც ეგრე მოიქცევა. მათ შორის არც ხელისუფლება და არც ქვეყანა არ აცხადებს იმას, რომ თუ თქვათ მარტო აღმოჩნდება ხელისუფლება, ეს გამარჯვება იქნება ქვეყნისთვის. ყველა ერთხმად აცხადებს, რომ ოპოზიცია საჭიროა საქართველოს პარლამენტში. მაგრამ ოპოზიციისთვის იქნება ეს მოგება და გამარჯვება, რომ ქართული ოცნების დეპუტაცია იქნება მარტო საქართველოს პარლამენტში დარჩენილი? არა, ეს გამარჯვება ვერავისთვის ვერ იქნება, პირველში ქვეყნისთვის ვერ იქნება. მაგრამ საბოლოო ჯამში მაგაში ოპოზიციას ვერავინ ვერ დაადანაშაულებს, რომ ოპოზიციამ გამოიწვია და შექმნა ეს. ეგ არის ხელისუფლების პასუხისგებლობა. ნუ გააყალბებდნენ არჩევნებს და არ მივიღებდით ამ სურათს. ანუ პასუხისგებლობა თავიდან უნდა ხელისუფლებას და ბურთიც მათ მოედანზე ახლა ამ წუთში. და ბატონო ზურაბ, აი თუ არის რაიმე სახის სხვა შემოთავაზება ხელისუფლების მხრიდან, იმ შემთხვევაში თუ თქვათ თქვენ შეხვედით ხელი პარლამენტში, რაიმე სხვა შემოთავაზება მაინც არსებობს დღეს ხელისუფლების მხრიდან? მაგალითად ის, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გადადგეს 2024 წელს, თქვათ რომ ჩატარდეს, ვიცით რომ 5%-იანი ბარიერი უწევს ხო 2024 წელს, და მაგალითად რომ 2%-იანი ან 3%-იანი ბარიერი რო შემოთავაზონ ოპოზიციას, აი ამაზე შესაძლებელია რომ წავიდეს ხელისუფლება ოპოზიცია? არანაირი შემოთავაზება ამ წუთში ხელისუფლების მხრიდან არ არსებობს. თუ გაიმართება მესამე რაუნდი, მესამე რაუნდზე ჩვენ შევა ვნახოთ არსებობს თუ არა რამე შემოთავაზება. მეორე რაუნდი დასრულდა იმითი, რომ ბურთი დარჩა ხელისუფლების მოედანზე, როგორც თქვი, ანუ შეთავაზება, რომელიც მაგიდაზე არის, ეს არის შეთავაზება ოპოზიციის მხრიდან და ეს შეთავაზება შეიძლება იყოს პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის ალბათ საუკეთესო გზა, რომელიც მათ შორის საშობას მისცემს როგორც ოპოზიციას, ისე ხელისუფლებასო სახე შეინარჩუნოს, მოდი პირდაპირ თქვათ. ეხლა ხელისუფლება უნდა მოვიდეს და ანამდე თანხმობა უნდა განაცხადოს, ან განაცხადოს თანხმობა რაღაცა პირობებით, ან თქვას, რომ არა და მორჩა, ან თქვას, რომ არა, მაგრამ აი მოიტანე რაღაცა ალტერნატიული წინადადება. ნებისმიერ შემთხვევაში თუ რამეს მოიტანენ, ეს იქნება განხილვის საგანი, მაგრამ ამ წუთში მეორე რაუნდი დასრულებული ამითი, მესამე რაუნდი ჯერ ჩატარებულა, არც ვიცით შეჯერებით როდის ჩატარდება, მაგრამ თუ ჩატარდება, მხოლოდ ამის შემდეგ შევაკითხოთ რამეს მოიტანენ თუ არ მოიტანენ. და არ ვიცი რამდენად გამართლებულია ეს შეკითხვა, მაგრამ მაინც მინდა დაგისვათ, 100%-დან რამდენი პროცენტი არის 100%-ში რომ შევიდეს ოპოზიცია პარლამენტში დღეს დარჩენილი? გამოჩნდება რაღაცა პასუხის გაცემა, რომ ყველაფერი დამოკიდებული იმაზე მესამე რაუნდი შედგება თუ არა და როგორ ჩაივლის. ეხლა ამ წუთის მდგომარეობით მე გამიჭირდება თქმა, რომ ან ესე დასრულდება ეს ყველაფერი, ან ისე დასრულდება. ეხლა ამ წუთში ვარ ბოიკოტის რეჟიმში და როგორც გითხარით, ბურთი არის ხელისუფლების მოედანზე. თუ მათ სულთ რაიმე შეთანხმების მიღწევა, რა ვიცი, მათ უნდა გადადგან შესაბამისი ნაბიჯი. სხვა შემთხვევაში ბოიკოტი გაგრძელდება და არავინ არაპირებს შესვლას სალსახად. ეხლა ამ წუთში ეს ატმოსფერო არის ოპოზიციის შიგნით. და ბოლოს მინდა კითხოთ, არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა სოციალურ ქსელში ასლან ვაშაკმაძე, ქაიმის ირაკლი ოქუაშვილის ერთ-ერთი წევრი არის პარტიის, რომელიც იყიდა კენ საჭარის უმაღლეს საბჭოში, იყო დეპუტატობის კანდიდატი, მისი მიმართვა იყო და ერთ-ერთი პოლიციელი დავითრიოთ, ასე უქნათ და რაღაცა უცენზურო გამონათქვამები და მაინდა მაინც არ იყო ფლათ ნორმალური განცხადება ოპოზიციის წარმომადგენლებმაც დაგმეს ეს ეთერში. თუ მოისმინ ნახეთ თქვენ ეს ვიდეო და როგორი იქნება თქვენი შეფასება?
არ მომისმენია, მაგრამ თქვენასაც მეუბნები არ ვეთანხმები ცალსახად. მათ შორის გიჩმა რამდენიმე პარტიასთან ერთად რამდენიმე დღის წინ გაავრცელა საჯარო განცხადება და მიმართვა მხარდამჭერებისადმი, რომ ნებისმიერი საპროტესტო აქციის დროს ჩვენმა მხარდამჭერებმა თავი შეიკავონ ნებისმიერი ტიპის კონტაქტისგან, პოლიციელებისგან და ზოგადად რომ ჩვენ მხოლოდ ხარს უჭერთ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიან პროტესტს ყველანაირი ძალადობის გარეშე. მადლობა, რამდენადაც მაცნობებენ, ეს ვიდეო უკვე სოციალური ქსელიდან არის აღებული. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ასეთ იყო დღეს თავისუფალი სივრცე. ერთმანეთს შევხვდებით უკვე 4 შაბათ საღამოს 9:00-ზე ნახვამდის.